დღევანდელი ფიქრები ვნახოთ, აბა რას ფიქრობს? ოხ, ძალიან კარგი ფიქრებია. დღევანდელი ფიქრებიდან გამომდინარე შემიძლია ვიმსჯელო, რომ ეს ადამიანი სერიოზულ გადაწყვეტილებაზე ფიქრობს თქვენთან, რომელიც ეხება კონკრეტულად მომავალს, სტაბილურობას, ერთობას და ეს არის აი შენსკენ რომ მოდის ადამიანი, შენ ხარ მისთვის ცხოვრების საჩუქარი, ამავედროულად უნდა რომ დაგაინტერესოს და რაღაცა თქვენში აფეთქდეს რაღაცა ახალი სიცოცხლე. აქ მოდის რაღაცა ახალი სიცოცხლე, ახალი ეტაპი. მე ვიტყოდი, რომ მისი ოცნების ქალი ხარ. ეს იშვიათი არკანებია, ხუთ კარტში, რომ მართლაც რომ საინტერესოა. ნუ დავამატებდი რაც არის დასტის ბოლოს, ეს არის აუხსნელი ემოცია, აუხსნელი მიზიდულობა, რომელიც გაქვთ ერთმანეთის მიმართ და რა თქმა უნდა, ამ ყველაფერში გისურვებთ წარმატებებს.